მოგესალმებით ეთერში სამხრეთის კავკასიის ყოფილი გადაცემა კვირის აქცენტი, მე თამუნა სარიძე ვარ. ახალციხეში ახალი მრჩეველთა საბჭო იქმნება, რა გამოცდილება ჰქონდა ძველს და როგორი უნდა იყოს ახალი სათათბირო ორგანო. ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემის სტუმარია მრჩეველთა საბჭოს ყოფილი წევრი და ახალციხის ზრდასრულთა განათლების ცენტრის დირექტორი თამუნა კაპანაძე. მოგესალმებით თამუნა, მადლობა რომ გვერდით. გამარჯობათ. დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ძალიან საინტერესო თემასთან დაკავშირებით. ნდობა. თამუნა, გარდა თქვენი გამოცდილებისა საბჭოს მუშაობის ეფექტურობის გაზრდისთვის, თქვენ კვლევაც ჩაატარეთ. აი, ამაზე ამით რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი, მოგვითხრათ, რას მოიცავს ზოგადად კვლევა და საზოგადოების რა ჯგუფები იღებენ მონაწილეობას მასში? ბატონო, ჩვენი კვლევა სულ ახალი ჩატარებულია, ფაქტიურად ეხლა დაიდო რეკომენდაციები. ჩვენს ორგანიზაციას, ორ პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად პატარა პროექტი აქვს, რომელსაც აფინანსებს ევროკავშირი. და სწორედ ამ პროექტის ფარგლებში მოხდა ამ კვლევის ჩატარება. თვითონ პროექტის მიზანი იყო მრჩეველთა საბჭოების ეფექტურობის გაზრდა, განსაკუთრებით სოციალური პოლიტიკის მიმართულებით. და გადავწყვიტეთ შეგვესწავლა ის გამოცდილება, რაც არსებობდა თვითონ ახალციხეში და არა მარტო ახალციხეში, ზოგადად საქართველოში, და ამის საფუძველზე ვეცადეთ ისეთი რეკომენდაციები შეგვემუშავებინა, რაც ხელს შეუწყობს ახალი საბჭოს მუშაობას, რომ უფრო ეფექტური გახდეს. როგორც იცით, დღეს მთავრდება მრჩეველთა საბჭოს წევრობის სრულად და განცხადებების მიღება, რომელიც მერიამ გამოაცხადა, მოკლედ ეს კონკურსი და ძალიან მოგვეწონა ეს ინიციატივა მერიის, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს მოტივირებული ადამიანების გამოვლენას. წინა ჯერზე მართალი გითხრათ, წინა მოწვევის საბჭოები ძირითადად თვითონ მერის მიერ შერჩეული კანდიდატები იყვნენ და თუმცა ეს პრაქტიკა, როგორც ვიცი, ანუ ამ საბჭოებზეც იქნება, იმიტომ რომ რაღაცა ასავარო და განაცვლდება, ხო? კი, მე არ ვამბობ, რომ ეს სუდი პრაქტიკა, იმიტომ რომ ზოგადად ამ საბჭოს ფუნქცია არის ზუსტად ის, რომ მერმა შეარჩიოს ისეთი ადამიანები, ვისთანაც უნდა გააზიაროს ინფორმაცია, რას აკეთებს და მათგან მიიღოს კვალიფიციური რეკომენდაციები. საბჭოს ფუნქცია არის ზოგადად საბჭო არის იმ ხუთი მექანიზმიდან ერთ-ერთი, რომელსაც იყენებს თვითმართველობა და თვითონ თვითმართველობის კოდექსი განსაზღვრავს, რომ ამ ფორმით შეიძლება მოქალაქეები ჩაერთონ თვითმართველობის საქმიანობაში. აი, როგორც რა რეკომენდაციები შეიმუშავეთ აი ამ ყველიდან გამომდინარე, იმიტომ რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, როგორც ვთქვი, სიღრმისეულად ჰქონდათ ეს საკითხი შესწავლილი, მეტიმეტად თქვენ საბჭოს წევრები გავიდა უკეთესად ისოთ ასე ვთქვათ ამ სტრუქტურას. რამდენიმე მიმართულებით გავაკეთეთ კვლევა, რამდენიმე საკითხს ვიხილავდით. პირველი მიმართულება იყო დაკომპლექტების საკითხი, ხა რასაც შევეხეთ. და ზუსტად მოკლედ აღმოჩნდა, რომ მუნიციპალიტეტების უმრავლესობაში საქართველოში, სადაც ჩვენ ვისი გამოცდილებაც გავიზიარეთ, სწორედ ამ მეთოდით ირჩევა, როგორც წინა მოწვევის საბჭოები იყო, კერძოდ მერი თვითონ აყალიბებს, თვითონ არჩევს მრჩეველებს, თუმცა იყო სხვა პრაქტიკაც. მაგალითად დიდ ქალაქებში, როგორც არის რუსთავი, ბათუმი, აქ ტარდება არჩევნები, საინტერესო საკმაოდ ეს მიდგომა, საკმაოდ გამჭირვალეა და მონაწილეობრივი მრჩეველთა საბჭოს წევრების არჩევა. ანუ კანდიდატებს თავაზობს მერი, ან თვითონ მოსახლეობას თავაზობს მერიას და შემდეგ კენჭისყრის საფუძველზე თუ არჩევნების საფუძველზე ხდება მრჩეველთა საბჭოს წევრების და კომპლექტება. არის კიდევ ერთი პრაქტიკა, ეს არის, ხო, ну, გამოვიდა რომ სამი პრაქტიკაა რა ჩვენი კვლევის მიხედვით. ეს ერთ-ერთი ინიციატივა, რაც ახლა ქონდა ახალციხის მერიას, საინტერესო იყო თვითონ განცხადებების მიღება, მეორე არჩევნები და მესამე თვითონ მერი აკომპლექტებს. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება იყო ის კრიტერიუმები, რის მიხედვითაც შეიძლება შეირჩნენ მრჩეველთა საბჭოს წევრები. გამოკითხულთ უმრავლესობა, რა თქმა უნდა, ასახელებს, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს მოტივირებული ადამიანები, იმიტომ რომ თქვენ ცით, რომ საბჭო ზოგადად არის მოხალისეობაზე დაფუძნებული აქტივობა. ეს არ არის ანაზღაურებადი საქმე და აქტივისტები, ასე დავარქვათ, სამოქალაქო აქტივისტები და ეს ადამიანები, რომლებსაც გარკვეული კვალიფიკაცია აქვს და სურვილი აქვს, რომ ჩაერთნენ თვითმართველობაში, მე ეს არის კომუნიკაციის საშუალება და რეკომენდაციების გაცვლის საშუალება მერიასა და ასეთ ადამიანებს შორის. ანუ ეს არის მოქალაქეების ხმა ფაქტიურად მერიასთან და
ერთ-ერთი კრიტერიუმი, ხო, მთავარი რაც იყო, ეს იყო მოტივაცია. კიდევ გამოკითხულები თვლიან, რომ აუცილებელია საბჭოს წევრებს ჰქონდეთ გარკვეული ტიპის წარმომადგენლობითობა. ეს რას ნიშნავს? ანუ ისინი და წარმომადგენენ გარკვეულ ჯგუფს, კი ბატონო. აი მაგალითად, თუ თქვენ იქნებით, იქნებით თქვა ჟურნალისტების ხმა, ან ახალგაზრდების ხმა, ანუ რაღაცა ნიშნით აუცილებლად უნდა გააჟღერონ იმ ჯგუფის ინტერესები, რომელსაც თვითონ წარმოადგენენ და ამ ჯგუფის ანდობით აღჭურვილი პირები უნდა იყვნენ. კიდევ იყო ერთ-ერთი მოსაზრება, რომ აუცილებლად უნდა იყვნენ სპეციალისტები და ექსპერტები, რომლებიც მაგალითად მერის მიერ წარდგენილ რომელიმე პროექტს ექსპერტულად შეაფასებენ. კიდევ პრინციპში შერჩევითობა შეიძლება იყოს, ან კრიტერიუმი შეიძლება იყოს გეოგრაფიული ნიშნით, ანუ წარმომადგენელი იყოს თქვა სოფლის და ქალაქის და შეიძლება იყოს პროფესიების მიხედვით. Ну, საკმაოდ ბევრი ასე თქვა მრავალფეროვნებას უსვას ეს ფაზა, რომ მოსახლეობა ითხოვს, რომ არა მრავალფეროვანი იყოს მაქსიმალურად ეს საბჭო. თამუნა, საუბარი რო გავაგრძელოთ ძველ საბჭოზე, რომელიც 2018 წელს შეიქმნა და ფუნქციონირებდა რამოდენიმე წლის განმავლობაში. საინტერესოა, რა გამოცდილება აქვს ამ გასულ საბჭოს, რომელიც ფუნქციონირებდა და ახალციხეში მუშაობდა, ზოგადად რა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ან ინიციატივები ჰქონდა საბჭოს, რასაც მოჰყვა შედეგი მუნიციპალიტეტისთვის. როგორც ეს ხოლმე საბჭო ერჩევა მერის არჩევის ვადით. ანუ მერი ახალი მერი როცა ერჩევს, აერჩევა და შემდეგ უკვე ის საბჭოც ფუნქციონირებს ამ მერის მოქმედების ვადის, თუ ფუნქციონირების ვადის განმავლობაში, ხო? თუმცა წინა საბჭოს შემადგენლობა იცვლებოდა იმის გამო, რომ ისეთი ადამიანები იყვნენ შერჩეული, რომლებიც შედარებით დაკავებულები იყვნენ, ან მოტივაცია არ ჰქონდა თქვა იქ მუშაობის. ერთ-ერთი გამოცდილება ესეც იყო ამ საბჭოსი, და სწორი კრიტერიუმი არის აუცილებლად საჭირო იმისთვის, რომ შეერჩეს ადამიანები, რომლებიც არიან ნაკლებად დაკავებულები ძალიან მოხალისეობისთვის და აქტივიზმისთვის, იმიტომ რომ როგორც არ უნდა იყოს ადამიანი მოტივირებული, თუ მას დრო არ აქვს, შეიძლება ის საქმე ვერ გააკეთოს, რისთვისაც იქ არის შეკრებილი. რაც შეხებოდა წინა საბჭოს გამოცდილებას, რა თქმა უნდა, თავისი პლუსები და მინუსები ჰქონდა, და როცა ერთ-ერთ შეხვედრაზე ზუსტად საბჭოს წევრები შეიკრიბნენ და იმის ანალიზი მოახდინეს, თქვა, როგორი იმუშავეს, ძამნიშნულოვანი იყო ეს და თვითონაც შეთავაზეს კიდეც იმ ჯგუფს, რომ როცა ახალი ჯგუფი შეიკრიბება, ძალიან კარგი იქნება თავშივე ამ გამოცდილების გაზიარება თუ მოხდება, იმიტომ რომ გაითვალისწინონ მერე შემდეგ მუშაობაში. წინადადებები იყო, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი მაგალითი, მართალი გითხრათ, მე ბევრი არ მახსოვს, თუმცა არის ყველა შეხვედრის ოქმი იდება ახალციხის მერის საიტზე. ამ ზვალდებულება თვითონ მერიას აქვს, იმიტომ რომ 10 დღეს ვადაში უნდა გამოქვეყნდეს აუცილებლად საბჭოს დებულები, რა ქვია, ოქმების, ხდომის ოქმები, და როგორც მახსენდება, ერთ-ერთი ინიციატივა იყო სწორედ გიორგი ბწყინვალის ძეგლის დადგმა, და თქვენ იცით, რომ არის ეს ძეგლი ახალციხეში, თუმცა ხა ვერ ვიტყვი, რომ მარტო საბჭოს ინიციატივა იყო ეს, ხო? თუმცა ერთ-ერთი იყო. რაღაცა გარკვეული. ზოგადად ესეც საინტერესო ფაქტორი იყო, რომ თქვა, შუა პანდემიის დროს, როდესაც ძალიან ბევრი პრობლემა იჩენდა საზოგადოებაში თავს და ვებზოდით მოკლედ კორონავირუსს, რატომ გაჩნდა მაინც და მაინც ახალი ძეგლის დადგმის იდეა, სწორედ იმ რაღაცა თითქოს იმ შეუსაბამო დროს, როცა მოხდა ამ ყველაფრის, ასე თქვა, დაინიცირება და შემდეგ განხორციელება, რომელიც საკმაოდ დიდი ძვირი დაუჭდა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს. მე რო გითხრათ, პირადად ძალიან მომხრე ვიყავი ზუსტად ამ პერიოდში ძეგლის დადგმის, არ ვიქნები მართალი და ეს ინიციატივა ჩემი არ იყო, მართალი რომ გითხრა. თუმცა ზოგადად ახლა ისტორიული ფიგურების, მოკლედ, ღვაწლის დაფასება ცუდი არ იქნება. ძეგლის სახით იქნება თუ სხვა ტიპის ღონისძიებების სახით. მაგრამ მე გეთანხმებით ამ შემთხვევაში დიდად
აი ახლა საუბრობთ საბჭოს ფუნქციონირებაზე და უნდა იყოს საუბარი რომ ესეთქა ფორმალურად იყო შექმნილი ეს საბჭო და მისი მუშაობა არაეფექტური იყო ეს ფასდებოდა ძალიან საზოგადოების ძალიან ბევრი წრის მიერ მათ შორის იყო ის თქვენც ახსენეთ სისტემებზე დასწრების ასეთქა პასიურები იყვნენ საბჭოს წევრები და ხშირად ხდებოდა მათ მიერ შეფასების გაცდენა აი როგორ ფიქრობთ თქვა ეს მექანიზმი ხო არ უნდა შემუშავდეს რაიმე თქვა რომ გაიზარდოს საბჭოს ფუნქციონირება და ეფექტურობა თუ როგორ რა უნდა შეიცვალოს თქვა იმ ძველი გამოცდილებიდან რომ ეს საბჭო გახდეს მეტად ეფექტური და ასე თქვა რეალურად მიიღოს რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები ან რეკომენდაციები რაც ასე აქტუალური არის აკავრი რეგიონისთვის და მოსაშორის ჩვენი კვლევის ერთ-ერთი თემაც იყო ეს ზუსტად როგორ შეიძლება мотиваცია გაუზარდოთ საბჭოს წევრებს რომ უფრო აქტიურად იყვნენ ჩართულები და მონაწილეები ამბობდნენ რომ ის რეკომენდაციები რომლებსაც გასცემდნენ საბჭოს წევრები ამას რაღაცა უკავშირი აუცილებლად უნდა მოყვეს იმისთვის რომ თავი იქნონ დაფასებულად და მათი საქმიანობა არ იყოს ტყუილი და ფორმალური მე ვერ ვიტყვი რომ ეს საბჭო ბოლომდე ფორმალური იყო ასე არ იყო თუმცა მექანიზმები რომელიც უფრო ეფექტურს გახდის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ამის ფორმალურობა ან ფორმალურობა დამოკიდებულია მთლიანად მერის კეთილ ნებაზე. კანონი არანაირ ბერკეც არ დებს იმას ამ საბჭოს მუშაობაში, რომ მერი ვალდებული გახდეს რეკომენდაცია გაითვალისწინოს. ანუ ბოლომდე საბჭოს მუშაობა დამოკიდებულია იმაზე და ის რეკომენდაციების აღსრულება ბოლომდე დამოკიდებულია მერის კეთილ ნებაზე. და ამიტომ არანაირ ბერკეტი არ უჭირავს საბჭოს, რომ მისი მიცემული რეკომენდაცია აუცილებლად იყოს აღსრულებული. აი თუ იყო გასული საბჭოების დროს ეს ნება. გააჩნია თემას, რაღაცაებს ხა თუნდაც იგივე მერის პროექტებს ემთხვეოდა და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მშვენივრად სრულდებოდა. არც ისეთი თემები არ გაჟღერებულა, რომ პასუხი არ მოყოლია. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლებოდა იქ თუ ცოტა უფრო ოპოზიციური ან კრიტიკული წევრები იქნებოდნენ, არ ვიცი, მოკლედ ამას მოყვებოდა თუ არა რეკომენდაციის შესრულება. ამიტომ რაღაცა ბერკეტი რეალურად უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ სავალდებულო გახდეს არა, უბრალოდ თუნდაც უკავშირი კონდეს მერის მხრიდან, რატო არ სრულდება ან დასაბუთებული პასუხი ყველა ვარიანტში უნდა მიიღოს საბჭოს წევრმა კონკრეტული რეკომენდაცია რატო არ განხორციელდა. ხო, რა ვიცი აბა კიდე. აი სხვა მუნიციპალიტეტების მაგალითი რო ავიღოთ, რა წარმატებული პრაქტიკები არსებობს და თუ მოხდება თქვა ამების გათვალისწინება, აი რა უნდა გაითვალისწინოს საბჭო. კი, კითხვა ძალიან საინტერესოა, კარგია. რამდენიმე მუნიციპალიტეტს ჰქონდა ესეთი კარგი შემთხვევა, როცა საბჭო ძალიან თანამშრომლულია მერიასთან და ის, აი მაგალითად რუსთავის მაგალითს ვიტყვი. მაგალითად რუსთავის მერიას არ ჰქონდა გარკვეული თანხა იმისთვის, რომ ერთ-ერთ რეკრეაციული ზონა გაეხადა მოსახლეობისათვის, მოკლედ რეკრეაციულ ზონად ექცია ერთ-ერთი ტერიტორია. საბჭოს წევრები დაეხმარნენ ხელმოწერების შეგროვებაში მოსახლეობის მხრიდან და ეს მოსახლეობის ხელმოწერებით გამაგრებული განცხადებით შეძლო რუსთავის მერიამ ცენტრალური ხელისუფლებისთვის მიემართა და ის თანხა გამოეყო ცენტრალურ ბიუჯეტიდან თავრობას, რაც ჭირდებოდა ამ ზონის განახლებას. ესეთი თანამშრომლობის მაგალითი ძალიან კარგია. მეორე კიდევ თვითონ საბჭო იყო გარკვეულწილად ანგარიშვალდებული სხვა მუნიციპალიტეტებში ყველგან არა რა თქმა უნდა მოსახლეობის წინაშე. ანუ ეს რას ნიშნავს? წელიწადში ერთხელ საბჭო თავის საქმიანობას აჯამებდა და შემდეგ ანგარიშს აბარებდა მოსახლეობას, რა გააკეთა, რა რომელი რეკომენდაცია დადო და რა შესრულდა და რა არ შესრულდა და ამის მიზეზების შესახებაც საუბრობდა. მე მაგალითად ეს ინიციატივა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მოსახლეობა ელემენტარულად გაიგებს, რომ ესეთი საბჭო არსებობს და ის შესაძლებლობა არსებობს მათთვის, რომ მათი ინიციატივები ამ საბჭოს დახმარებით გაიგოს მერია. ერთ-ერთი აი აქ ვიტყვი, რომ საბჭოს, რომელიც აქამდე არსებობდა, ყველაზე დიდი ნაკლი ჩემი აზრით იყო მოსახლეობასთან ურთიერთობის არქონა.
ეს იყო უბრალოდ ჯგუფი ადამიანების, რომლებიც მერის დაძახებით, ინიციატივით იკრიბებოდა კვარტალში ერთხელ, ისმენდა ანგარიშს, რასაც მერი ეუბნეოდა, ნუ იქვე ახლა რჩევას მიცემდა ან არ მიცემდა, მოიწონებდა და სულ ეს იყო საბჭოს მუშაობა. ინფორმაცია მართალია იდებოდა საბჭოს ოქმების სახით, მაგრამ გამოკითხულთა უმრავლესობას ეს მსგავსი ოქმი არ წაუკითხია. Და ვერც ვერავის დავალდებულებ, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ოქმის ისეთი ფორმატი აქვს, რომ არავის სურვილი არ უჩნდება, ეს შეიძლება რაღაცა საინტერესო ინფორმაციის სიახლის სახით მიაწოდოს, თქვა, ვინც არის პასუხისმგებელი მოსახლეობას, რა საკითხები განიხილა და რა შედეგი მოყვა. Ანუ მნიშვნელოვანი რაღაცები შეიძლება უფრო სხვანაირად მიეწოდებინა თვითონ პიარის, ანუ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, რომელიც პასუხისმგებელია ინფორმაციის გავრცელებაზე. ეს ორმხრივი კავშირი მოსახლეობასა და საბჭოს შორის არ არსებობდა. Ანუ რეალურად ეს იყო ჯგუფი ადამიანების, რომლებიც უბრალოდ ისმენდა ანგარიშს და თავის რეკომენდაციებს აძლევდა. მას არ ჰქონდა ფუნქცია მოსახლეობასა და მერიას შორის რაღაცა კავშირი შეექმნა, შუამავალი ყოფილიყო და მე ვფიქრობ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს ახალი საბჭო, აი ამაზე უნდა ისრუნოს. აი, მოსწორე და ჩემი მომდენო კითხვაც პრინციპში ამას ეხებოდა, როდესაც ვცხოვრობთ, რომ აი მოქალაქეების ინტერესებს უნდა ახმოვანებთ ეს საბჭო და მუნიციპალიტეტის მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა მსჯელობდეს და ამ დროს საზოგადოებაში ინფორმირებულების დონე, როგორც ახსენეთ, ძალიან დაბალი იყო. აი, როგორ უნდა გახდეს თქვა საბჭოს მუშაობა, უფრო მეტად თქვა საჩინო, რომ ასე თქვა ეს ურთიერთობა საბჭოსა და მოქალაქეებს შორის უფრო გაღრმავდეს, უფრო აქტიური იყოს და აი საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ინიციატივა ან თუნდაც შეკრების დღეს, ასე თქვა, ეს ფაქტი დაფიქსირდეს სადმე სივრცეში, იმიტომ რომ საკმაოდ ასე თქვა დაბალია იმ მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც ასე თქვა ამ მსგავსი სახის ინფორმაციის მისაღებად შედიან თქვა მუნიციპალიტეტის ფუნქციებში. რა გზები უნდა გამოიყენონ საბჭო მომავალში, რომ მეტად ასე თქვა თვალსაჩინო გახდეს ეს ყოველი? პირველ რიგში, როგორც თქვი, მუნიციპალიტეტის მერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა უნდა გამონახოს ის არხები, რითაც მიაწვდეს უფრო მეტ მოსახლეობას ინფორმაცია საბჭოს საქმიანობის შესახებ და იმენით და ინფორმით, რაც საინტერესო იქნება მოსახლეობისათვის. მეორე, სხვა მუნიციპალიტეტების გამოცნობიდან გეტყვით, რომ თვითონ საბჭოებს ჰქონდათ თავიანთი გვერდები სოციალურ მედიაში, იგივე Facebook-ი, ხო, რაც ასეთი აქტუალურია ჩვენთან, ჩვენ ქვეყანაში და სოციალურ მედიის საშუალებით თვითონ დებდნენ, ვთქვათ, ბიუჯეტის სხვადასხვა ინიციატივების შესახებ ინფორმაციას და ესე იღებდნენ უკავშირს მოსახლეობისაგან. ანუ ესეთ სოციალურ მედიის, ანუ Facebook-ის გვერდის ამუშავება მარტივად შეიძლება და უფრო მეტი ადამიანი გაიგებს Facebook-ის ისეთ საშუალებაზე, ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს და შესაძლებელია მეტ ადამიანს მიაწვდინოს ხმა თვითონ საბჭომაც. ანუ მართალია მოხალისეობრივია საბჭოს წევრობა, მაგრამ გარკვეულ ვალდებულებებს იღებს შენ, როცა საბჭოს წევრი ხდები და მე ვფიქრობ, რომ ინფორმაცია, რომ გააზიარო შენი საქმიანობის შესახებ, ამის ვალდებულება უნდა აიღო. და მესამე, თვითონ მედიის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია საბჭოს საქმიანობის გაშუქებაში. უნდა ვთქვა, რომ არც ერთ მუნიციპალიტეტში არ მახსენდება, რომ საბჭოს წევრი იყო მედიის წარმომადგენელი. და როცა ვიკითხეთ რა ხდება, შეიძლება მეშლება, ხა არ მინდა რომ ტყუილი გამოვიდეს, მაგრამ უმეტესობაში მედიის წევრებს უფრთხიან, რომ შეიყვანონ საბჭოს წევრებად. და მიზეზი ვიკითხე და ერთ-ერთი საბჭოს წევრი მეუბნეოდა, ეს ახალციხეს არ ეხება, რომ მედია, მოკლედ ჟურნალისტიო, ჟურნალისტობას ვერ ეშვება, თუნდაც საბჭოს წევრი იყოს და იმაზე ადრე ახმოვანებს ინიციატივებს, ვიდრე საჭიროა, მაგრამ მე ვფიქრობ, ახლა ამის მოგვარება ძალიან მარტივია. უბრალოდ თუმცა დახურული არ არის ხდომები, ხო, საბჭოს წევრები, მაგრამ იცოდეთ, ჩვენ ინფორმაცია წინასწარ მაინც არ არის იმის შესახებ, როდის არის ხდომა და ყოველ შემთხვევაში ეს თუ მოგვარდება, თუმცა წევრი არ იყოს და საბჭოს ხდომებზე თქო ჟურნალისტები დაიშვებიან და საინტერესო თემებს აქედან წაიღებენ და გააშუქებენ, იმიტომ რომ დიდი აუდიტორია აქვს, ხო, ჩვენს ადგილობრივ მედიას და მოკლედ ესეც იქნება მოგვარების ერთ-ერთი საშუალება. თვითონ ვებგვერდის უფრო ინტერაქტიული მუშაობა შესაძლებელია და გახდეს უფრო მოქალაქეებისთვის,
ხელმისაწვდომიც და ინტერაქტიული, ასე დავარქვათ. Ანუ ერთ-ერთი ჩანართია ახალციხის მუნიციპალიტეტის ვებგვერდს მოქალაქეს, სადაც შეუძლია მოქალაქეებმა განცხადებები შეიტანონ, პეტიცია შეიტანონ. Ну, ამის შესახებაც სალპი კიდე ჭირდება ინფორმაციის გავრცელება და პოპულარიზაცია ამ ვებგვერდს და აქ უნდა იყოს შესაძლებლობა თავისი წინადადებები წარუდგინონ საბჭოს. Ну, ჩვენი ერთ-ერთ რეკომენდაცია ეს იყო. შესაძლებელია, რომ თქვათ იქ ატვირთონ თავიანთი ინიციატივები მოქალაქეებმა საბჭოსთვის და საბჭომ შემდეგ განიხილოს, თქვათ, აი ამ მიმართულებით. ესეც იმუშავს, იმუშავებს შემიას. და ჩემი ბოლო კითხვა იქნება თამუნა, როგორ დაკომპლექტდება, ასე ვთქვათ, საბჭო, რამდენი ადამიანი იქნება, როგორ არის ხელმძღვანელი და რამდენი, ასე ვთქვათ, რამდენი ხნის ვადით იქნება ეს საბჭო და თუ იქნება, ვთქვათ, ისე რომ მუდმივი წევრები იქნებიან და მომავალში აღარ შეიმატება ამ საბჭოს ახალი წევრები, თუ ასე ვთქვათ, რა ფორმატში იქნება საბჭოს დაკომპლექტების ამბავი. ხო, გარკვეულწილად ამას კანონი არეგულირებს. კანონი ამბობს, რომ მინიმუმ 10 მონაწილე წევრი მაინც უნდა იყოს საბჭოში. არ არეგულირებს ვადებს, მაგრამ როგორც წესი ხდება ხოლმე წაღა როგორც ვახსენე მერის მოქმედეს ხო არჩევის ვადა რაც არის, დაახლოებით იმ პერიოდით ირჩევა ხოლმე საბჭოს წევრები. მუდმივ მოქმედ წევრებზე მე ვფიქრობ, რომ არ ღირს აქცენტების გაკეთება, თუ ადამიანს სურვილი არ აქვს, მისი დაჭერა არ შეიძლება. ეხლა ძველ საბჭოშიც მაგალითად ვიღაცები იყვნენ, რომლებიც თავიდან ბოლომდე იყვნენ წევრები და აქტიურადაც მონაწილეობდნენ და ვისაც სურვილი არ ქონდა, კიდეც განცხადება დაწერა და გავიდა. საბჭოში მონაწილეობის სურვილებს შეუძლიათ განცხადებით მიმართონ ნებისმიერ დროს და გახდნენ წევრებიც. მაგალითად ქონდა ესეთ შემთხვევა, როცა ორი წევრი იყო, თუ არ ვცდები, ახალი წევრი შემოიმატა ამ განცხადების საფუძველზე. ასე რომ დაკომპლექტების წესი დაახლოებით ცნობილია. კანონი არ არის ძალიან ესეთი მკაცრი ამ მიმართულებით და თავისუფალ შესაძლებლობას აძლევს მერიას, რომ როგორც უნდა განსაზღვროს წევრობის წევრობა, მოკლედ მიღების წესი, გაშვების წესი. არსებობს დებულებები, მაგალითად სხვა მუნიციპალიტეტში, ანუ კანონი არეგულირებს და პლუს არსებობს დებულება, რომელსაც ყველა მუნიციპალიტეტი ინდივიდუალურად შეიმუშავებს და ამ დებულების საშუალებით შესაძლებელია ამ წესების მოგვარება. როგორ აირჩეს თავმჯდომარე, დივანი, სავალდებულა ხო, დივანის და თავმჯდომარის არსებობა, წევრების მიღების წესი, გაშვების წესი და ასე შემდეგ. ეს მოკლედ ინდივიდუალურია და თვითონ საბჭომ უნდა შეიმუშაოს, ასე რომ წინასწარ ეს ჯერჯერობით არ ვიცით. რაც ვიცით, ის არის, რომ მინიმუმ 10 ადამიანი უნდა იყოს ამ საბჭოში. მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა, საუბრობდით ახალციხეში ახლა იქმნება და ფორმირდება მრჩეველთა საბჭო, რა გამოცდილება არსებობდა აქამდე არსებული საბჭოდან გამომდინარე და როგორ რა რეკომენდაციები გაითვალისწინოს ახალმა საბჭომ და მისმა წევრებმა. ამ საკითხების გარშემო საუბრობდით მრჩეველთა საბჭოს ყოფილი წევრის და ახალციხის დასფა განათლების ცენტრის დირექტორთან თამუნა კაპანაძესთან ერთად. მადლობა კიდევ ერთხელ თამუნა საინტერესო საუბრისთვის. Да, окей, я შევხსენე ჩვენს მაყურებელს, რომ შემოგიერთებით მომდენო კვირას ახალი თემით.